პირველი ყოვლისა მინდა სამწიმარი გამოხატო ბრიტანელი ხალხის მიმართ იმ დანაკლისის გამო, რომელიც უდაოდ მართლაც ძალიან დიდია, იმიტომ რომ მარგარეტ ტეჩერი იყო აბსოლუტურად უნიკალური პიროვნება, უნიკალური პოლიტიკოსი, ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრი კრიტიკოსი ჰყავდა, როგორც სიცოცხლეში, ასევე დღესაც კი, მაგრამ ადამიანი, რომელსაც წილად ხვდა ბედნიერება თავისი გამბედაობის, თავისი გამჭრიახობის და თავისი პრინციპებისადმი ერთგულების შედეგად შეეცვალა ბრიტანეთის ისტორია და დაებრუნებინა დიდი ბრიტანეთისათვის ძალიან სერიოზული ფუნქცია მსოფლიო პოლიტიკაში. რომ მქონდა ბედნიერება პირადად შეხვედროდ იმას, ეს იყო მართლაც დაუვიწყარი შეხვედრა. და მიუხედავად იმისა, რომ ის უკვე ასაკოვანი იყო და აქტიურ პოლიტიკაში ბოლო ჩემი შეხვედრის დროს ის აღარ იყო ჩართული, მან არაჩვეულებრივად იცოდა ის რეალობა, რაც თუნდაც ჩვენს ქვეყანასთან იყო დაკავშირებული და მისი მოსაზრებები ჩემს იყო ძალიან საინტერესო და მისი ხედვა საერთოდ ადამიანის და პოლიტიკოსის როლის შესახებ ქვეყნის განვითარების ისტორიაში.